მხარეს არა აქვს მნიშვნელობა, გინდ მაგ იყოს ადამიანი, თქვენ რო შეხეთხართ ახლა, გინდ აქეთ. პატივისცემას ყველა ერთნაირად იმსახურებს, მე ეს კარგად მესმის. მაგრამ ჩემ თავს უსვამ კითხვას, ხომ თქვენ უნდა გკითხოთ, ახლა ჩემ თავს ვეკითხები. პატივისცემას იმსახურებს ის ხელისუფლება, რომელმაც წყულები გაამრავლა, რომელმაც შეკავშირების ნაცვლად საზოგადოებისა გახლიჩა ეს საზოგადოება, დააპირისპირა უკიდურესად. და ვკითხულობ, რატომ? რატომ გააკეთეთ ეს? იმიტომ, რომ ასე სჭირდება თქვენს პოლიტიკურ ინტერესს. რატომ არის საქართველოში კლავაც 20-21-ში შავი და თეთრი? ხომ არ ფიქრობთ, რომ თქვენ ძალიან მოინდომეთ? ინფრასტრუქტურაზე ბევრი ისაუბრეს, გისმენ და მგონია, რომ პარტი უყრილობას ვესწრები საბჭოთა დროის. აი ასეთი შტაბი შეიძლება მრჩება. რა გვაზე იმებს, რა გვიხარია? სად ვართ ბოლოს და ბოლოს? თქვენ აცნობიერებთ, რომ საქართველოს მთა და ბარი გავაპარტახეთ, ამბასადორი ითქვა აქ. მაინტერესებს, რა სიტყვის ქალბატონი კულტურის მინისტრი, რა სიტყვიან სხვები ამბასადორთან დაკავშირებით ბათუმში, ისტორიული უბნების განადგურებასთან დაკავშირებით. ასჯერ რომ მომეცეს საშუალება, გავიმეორებ, ბახმარო და გომის მთა თქვენ მოხელეებმა, თქვენივე მხარდაჭერით რატომ გაანადგურეს? ვინ აგებს ამაზე პასუხს? ვინ აგებს პასუხს ამ შეუსრულებელ, უბრალოდ გაშვებულ შესაძლებლობებზე? ვინ ვის და ვის ვის და მე ხომ კარგად მახსოვს, რა შანსი ჰქონდა ოცნებას 2012-ში და 13-ში. ბატონო არმოს, დაასრულებთ? დაასრულებთ, მადლობა. ბატონი ლევან ხაბეიშვილი, შემდეგი გამომსვლელი. მე ფერზიალ